და მანამდე უნდა გადავიდეთ თემაზე, რომელიც არის ძალიან საჭირო, ძალიან საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ვიცოდეთ, რადგანაც ერთი რას გვთავაზობენ, რა პროდუქტებს წარმოადგენები და ეტიკეტზე რას აწერენ, მაგრამ მეორეა, რომ ჩვენ თავად შევძლოთ გარჩევა, რომელი არის ნამდვილი ნატურალური პროდუქტი და რომელი ფალსიფიცირებული. ამიტომაც ამ ძალიან საჭირო რუბრიკას კვება და ექსპერიმენტი, რომ გვიგდგენს ჩვენი ძალიან კარგი ჟურნალისტი კვანცა ჩარგაზია და მოდით გადავულოცავთ ახლა ჩვენ სამზარეულოს მას. მოგესალმებით. მოგესალმებით. ნამდვილად ყველაზე აქტუალური თემა არის კვება და ექსპერიმენტები და დავიწყეთ ჩვენ ეს რუბრიკა. დამეთანხმებით, რომ ყველი ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტია და მოსახლეობის უმრავლესობას ის განსაკუთრებულად უყვარს. თუმცა სასარგებლო და უნიკალურ პროდუქტს ხშირად შემთხვევაში ისევე აყალბებენ როგორც სხვა საკვებს. ძის ნაცვლად იყენებენ პალმის ზეთს, რძის ფხნილს, სოიოს, სტაბილიზატორებს, არომატიზატორებსა და კონსერვანტებს. სანამ ექსპერიმენტსა და რჩევებზე გადავალ, მანამდე შეგახსენებ თუ როგორ მზადდება ნატურალური ყველი. ნატურალური ყველი არის პროდუქტი, რომელიც მიღებულია მხოლოდ რძისგან, ბაქტერიული დედოსა და ბუნებრივი ფერმენტებისგან. ეს არის გაუმჯობესებული რძე, რომელშიც თითქმის აღარ არის დარჩენილი უსარგებლო რძის შაქარი ლაქტოზა, მცირე რაოდენობით არის წყალი, თუმცა ბევრია ცილა და კალციუმი. ამ პროდუქტის შეძენისას პირველი და უმთავრესი, რასაც ყურადღება უნდა მივაქციოთ, არის ფასი. გაითვალისწინეთ, რომ ნამდვილი რძისგან დამზადებულ ყველს იაფად ვერ შევიწენთ. გამომდინარე იქიდან, რომ 1 კილოგრამი ყველის დამზადებას მინიმუმ 6-7 ლიტრი რძე სჭირდება. თუ ამ პროდუქტის შეძენას თქვენ გადაწყვეტ ბაზარში, გახსოვდეთ, რომ თქვენი როგორც მომხმარებლის უფლებაა, რეალიზატორს მოთხოვეთ დოკუმენტი, სადაც ყველის ვარგისიანობა იქნება დადასტურებული. იმ შემთხვევაში, თუ სუპერმარკეტსა და ბაზარში შეძენილი პროდუქტის ეტიკეტზე დატანილი ინფორმაცია თქვენ დაგაეჭვებთ, შეგიძლიათ სახლში ძალიან მარტივი ხერხით შეამოწმოთ, არის თუ არა იგი ფალსიფიცირებული. კი ბატონო. ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი საქართველოში, მინდა შემომიერთდეთ და ერთად შევატაროთ ექსპერიმენტები. ჩვენ გვაქვს საქართველოში ყველაზე მოთხოვნადი 4 სახეობის ყველი. ეს არის ქარხნული ყველი, იმერული, სულგუნი და რა თქმა უნდა მძლარი ყველი. ყველა დამახსოვრებული ყავს ვისგან იყიდე? ანუ მიუგუნა თუ რამე აქ არ გაამართა. ეხა პირველ რიგში გეტყვით, რომ შეგვიძლია ფენებად დავჭრათ ყველი, როგორ ამოვიცნოთ არის თუ არა მაშინ მცენარეული ცხიმი? კი ბატონო. უნდა დავჭრათ ფენებად ყველი. მე პირველ რიგში ესენი წინახამის გავამზადე დროიდან გამომდინარე და თუ გაჩნდა მასში წვეთები, აი რომელიც ამ ყველს აქვს, ეს ნიშნავს, რომ არის მცენარეული ცხიმი. რაც საკმაოდ მავნებელია ჩვენი ორგანიზმისთვის. რა შეიძლება გამოიწვიოს მისმა ხშირმა მიღება? ამაზე ნუტრიციოლოგი, ენდოკრინოლოგი ნაია ლატარიას კომენტარი შეგვიძლია მოვისმინოთ. კი ბატონო, მოვისმინოთ. ყველში არსებული მცენარეული ცხიმები უკვე არის გამყარებული სახით, ასე ჩვენ ჰიდროგენიზებულ ცხიმებს ვეძახით და ისინი ჩვენთვის ტრანსცხიმების სახელწოდებით არიან ცნობილი. ტრანსცხიმები არის მავნებელი ჩვენი ჯანმრთელობისთვის, მათი მცირე რაოდენობაც კი არ არის ნებადართული კვებით რაციონში. ფორცას ნაჯერი ცხიმები და ტრანსცხიმები ერთად მოდის კომბინაციაში, ამას შეიძლება ასევე განსაკუთრებული ზიანი მიაყენოს ჩვენ ჯანმრთელობას, რაც გამოიხატება სისხლში ცუდი ქოლესტერინის დონის მატებით, ასევე ათეროსკლეროზური ფოლაქების ჩალაგებით, რასაც საბოლოო ჯამში ისეთი გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებებისგან მიყვავართ, როგორიც არის მიოკარდიუმის ინფარქტი, ინსულტი და ასე შემდეგ. ასევე ბავშვებში მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ მათი ორგანიზმი ჯერ კიდევ ჩამოუყალიბებელი არის დის პროცესში, ამიტომ განსაკუთრებით ნაწლავური მიკროფლორა და მნიშვნელოვანია რა პროდუქტებს ვაწვდი და რამდენი ჯანსაღი არის პროდუქტი. ამან შეიძლება ბავშვის ორგანიზმის შინაგანი ორგანები არასწორად ჩამოაყალიბოს და დასრულობაში ძალიან ბევრი ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები შეუქმნას. კვანცა, ესე იგი, რა თქმა უნდა, ხალხს ვიკეთებ პირველ რიგში იმისთვის, რომ გარდა მცენარეული ცხიმისა, ყველში შეიძლება აღმოჩნდეს სახამებელი, რომელსაც ძირითადად რეალიზატორები აკეთებენ, იმიტომ რომ წონა მოიმატოს ყველს. უიდეთა. ანუ მეც გავიკეთო ხელთათ მანი დამჭირდება? კი. დიდი დამეხმარე. მე სალამ შემოვიდოდი ეთერში, მანამდე დავაწყვეტე. კი ბატონო. იოდი და მე ვიღე ლურჯი ფერი, რაც იმას ნიშნავს, რომ მასში არის სახამებელი. არ მოგწონს, არ გვაწყობს სახამებელი. აა, სახამებელი ძალიან მავნებელი არის, ჩვენ შეგვიძლია ასევე სხვა ყველებსაც დავაწყვეთოთ. აა, ყველა ყველაზე შეგვიძლია იოდის ექსპერიმენტი. რა თქმა უნდა, გავაკეთოთ იოდის ექსპერიმენტი. ამასე დროს იოდი გვეხმარება, რომ ამოვიცნოთ. ამოვიცნოთ არის თუ არა სახამებელი. აჰა. კი, და გვასა ჩვენ რა გვჭირდება, რომ თუ არ არის ფალსიფიცირებული, მაშინ ინარჩუნებს ამ ფერს იოდის. ინარჩუნებს, აი ამ ფერს. აი ამ ფერს ინარჩუნებს, როდესაც არ არის სახამებელი შემცველობით. ანუ თავისივე იოდის ფერს. კი, იოდის ფერს ინარჩუნებს. თუმცა ამ შემთხვევაში კი ამასაც ვაწვეთებ აუცილებლად. მომეც მევიზა. მოდი. მე ესეთებს დაგიწერო, მაყურებელმა კარგად ნახოს. კი ბატონო.
deci raze vidarte, echlașent cuiro eticheti, eu visul am astral eticheti, nu ți-am leșirat, bazar și mi-am gomit alt spicit, ce vă stebi. Ha, ba, trebuie să dai risc, nu eticheti reguli. Risc, e ca nu niște cotni, trebuie să mă uitrovați, a Dar este cu Ho, s-a dat sari, ce putul i-a cățări. Eha, rogă, ți-a făcut un dam cu șiari, s-a hame belim. Iba, to, nu, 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 peri. Ai, nu, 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 Am temaze, rașei de la Dagoi Marto, Sahame Blianic, Velis Mirtun, Șeptoși, Isomomis, Vinot, Nutriciologist, Comentarii. Iba, to, nu. Și zălin care găduiți, trum cuvelit, da roga dar zis producte bim, are cilis zălin care gătșar. Da, am dros, de bat cilis procentului șemtire, bădu ertor procent am dărit cilis șemtolova. Să cam ebeli tabistavat arări, are jansari producte rat cum unda, cu unde vici da mas mud mi bădu mume oric nu pacientul, tumtza magali, să cam ebeli șemtolova bizgam, murtis es gau controle beliari, și le bam moxte zona și mateba, da amis gau controle bă să tânduit ver moxte, da șase bam misat, is cilis raud nu barat un amir. Pacienți, cvelitar, zis producte, bine, rat kmaunda, șemțir de bada, vermi, e tot asevec, alciumis raud, nu pățari kneba, imdonis, rat cveule brib, rzizgan, mom să debu, fals și knebota. Acolo este un nou brunut, tnar fals. Ibato, nu? Da, mă zer să vă psori experimente. Pioli, tnar fals, arunda ihos. Elodi, al forma sa arunda ihos, lides magtim. Eha, ce-am hedat? Plastelin nimit arunda. Plastelin nimit arunda, ihos. Ai, e se? Da, gori, nu. Ihos, șocul, ce si, automaturat cu niero, e se iknepot. E se cipnari, ia. E se cipnari, ueli. Ai, e se are suplimentat damcoli, anu, e se are cipnari forma. Ai, am închis să ai tot dacă arga forma, dați-mi asta nici nu s-o, e se are spalsipiți rebuli, ueli. Dar mi se mai să nu o să zianua. Odi ar chilșenț moit aneșeni unda. Abaton. Ese igi tavidan es nakhete tsuriani iqo rats nishnoda imas zethebi shedioda mtsenareuli kho es konkretuli. Mtsenareuli khimi shedioda ratsa. Amat va peri sheitsoles da nishtaso sakhamebeli kona tu ese igi forma sheitsoles es na shemtkhova. Falsifitsirebuli aris da aranaeri naturaluri mashi aris. Au andros es kho ar ghirsi api es kholi ara. Kho ekha sheguzliat kide gavaketat eseti eksperimenti. Iakh da ra chavidinot aba. Ekha tsetskhli unda tsavo. Tsetskhli unda tsavo. Calculăm nișnor srom. Iar este naturaluri. Tu martivat calculăm. Ha, tu ați văzut asta? Tu, căci e chestie cu tine, nu e hot. Cu cât ai zis că așa e bă. Rătimas nișnor srom. Ești coeli tari spălți picire bule. Arunda dai jos coeli. Arunda dai jos. Sunt dai jos martivat. Tnobadi. Ai așa și schimbă da. Ha, arunda dai jos. Ai arunda dai jos. Am eu sarari tsuti, ha? Are sarari tsuti, goni. Poate eu am o lapere și de aici. Ai să elimina hot. Poate ești cu alii roșii. Peri, pac, tiero, și aici, ala, mergo, prebot, ai o simu. Am zis că ești lega vacată. Ne, goni, unde și eu cu alii roșii. Tinari, cu alii zău că de tararis, mai insta, mai insta. Am gargi, am tălop, ești tu, mi tu mete să am experimente, bis ponse. Am nu cu alii zău că așa. Mart. Ok. Da, arane, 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 Aris pasiv. Arată rogormi. Sule, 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 Mă da gem și doba bit? Sarmate bașe, talia sa ciroda, sa interesoi, coșeni rubrica, argida sa scrisiec, argista, pe aia mi-a spus, ce-i nimic, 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 ce-i